კიდევ ერთი შეხვედრა ხმის მიცემამდე. საინტერესო მსჯელობა 15 რჩეულ წიგნზე. მიკურს ვარ მოხდოთ ამსახურდია. ხელოვნურად დრო შემეძლოს ჩასმა ჩავსვამდე სერვანტეს. ეს წიგნებია, რომლებიც უნდა წაიკითხოს ადამიანმა, ესე მგონია 20 წლამდე. გამარჯვებული მაინდამაინც ქართველი უნდა იყოს. კვირას 21 საათზე. უყურეთ, გადაიკითხეთ და იფიქრეთ. ეს არ არის ლიტერატურა, რომელსაც ერთი ამოსოთკვი წაიკითხა. კითხველმა განსაზღვრა აქ თამაშის წესი. რომელია თქვენი წიგნი ამ 15-დან? თქვენს წინაშეა ჩვენი მკითხველის მიერ ამორჩეული ლიტერატურა. ჩემი წიგნი პირველზე.